გამარჯობათ. ჩვენი გადაცემა უჩვეულო შტრიხით უნდა დავიწყოთ. რას ნიშნავს უჩვეულოდ? ლექსი ვთქვათ სათქმელი. მერე? მერე ხორცი შევესხათ ნათქვამს. კარგი, დაიწყე. მაშ ასე. ია ვარ პატარა, შენთვის ამოსული, მე თოვლის ქალი ვარ, ფიფქად წამოსული, ფიფქი ვარ პაწია, წმინდა, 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 ბევრი არაფერი სიყვარული მინდა. ვერაფერი გავიგე. როგორ ვერ გაიგე ია? ქალი სიყვარულია. აა, ქალი და გაზაფხულია რა. დიახ, დიახ, ნომერ პირველი საშუალო სკოლის მეორე ა კლასის მოსწავლეებმა გადავწყვიტეთ, რომ გაზაფხულის მოსვლა მიულოცოთ დედებს, ბებიებს, დეიდებს და ასე შემდეგ. დიახ, ძვირფასო ტელემაყურებლებო, გვინდა რომ ყველა ქალს მიულოცოთ გაზაფხულის შემობრძანება. უფროსებისაგან გამიგონია, ქალი ყველაზე ძალიან გაზაფხულს გავს, რადგან ორთავე მუეცრად იცის ხელში შემოჭრა. ერთხელ მასწავლებელმა კითხვა დამისვა, რითი გვანან გაზაფხული და ქალი ერთმანეთსო. მე არ ვიცი რითი გვანან, მაგრამ ორთავე ერთმანეთს გვაგონებს, ორთავე კეყლუსია და ლამაზი. სახლში სტუმარი მყავდა. აწია ფიალა და გაზაფხულზე ადიდებული მდინარის სარტყერძელო დალია. მე გამიკვირდა თურმე კალაპოტიდან გადმომდინარეს. ქალს ადარებდა. მართალია, ქალი საერთოდაც გავს ბუნებას, დილის მაგრილებელი რიჟრაჟი, ჩიტების ჭიკჭიკი ქალის საამო საუბარს გავს. მოდის, რა ლამაზად გიმს, განძოწრებ ბაღებს, სუფთა წყალი ცის. წკაპ, წკუპ, წკაპ და წკუპ, ტინ, ტინ და ნინ. ნოტებს არჩევს წვიმა, ჩემი პანძრის წინ. ნოტებს არჩევს წვიმა, ჩემი პანძრის წინ. ზღაპრულნა წვიმა ისტრემლებია, მოულოდნელმა სიხარულმა რომ იცის, შორეთის ნისლი კი დაფიქრებულ ქალს გავს, მაინც ვინ არის ქალი? ქალი არის დედა, და, ბებია, სარტფო. ამათგან კი დელას გამოვყოფდი. დედას, რომელმაც სიცოცხლე მარგუნა, მაჩუქა, შემომწირა, ამიტომაც არის, რომ როცა ძალიან გვიჭირს, დედას ვეძახით. მე კი მინდა უთხრა, რომ ძალიან, ძალიან მიყვარს და ულოცავ გაზაფხულის მობრძანებას. ჩემს დედას ყველას ძალიან გაზაფხული უყვარს. მე მიხარია, რომ წელიწადის ეს დრო დადგა. დედა აი არ ერთსება თავნება მარტს და პირველ ყვავილებს. დედიკო, როგორ მინდა ფეხქვეშ დაგიყარო ატმის კვირტები, როგორ მინდა ახალი თვალით დაგაკვირდე. მართლაც დასაკვირვებელია, თუ რამდენი რამის თქმელია ეს სიტყვა, რას ნიშნავს? დედა მიწა, დედა ბუნება, დედა ენა, დედა ბოძი, დედა ქალაქი, დედა სამშობლო, ადგილის დედა, ესენი ხომ ყველა ერთია, ნაცნობი მშობლიური. თუმცა ქართველი მაინც სხვანაირად აღიქვამს მას. გამიგონია, რომ არც ერთ ენაში ასე ჭარბად არ ახსენებდნენ დედას. ეს ალბათ ისევ შენი დამსახურებაა დედა, ქართველი დედები ხომ სხვანაირები ხართ. მოდის ყვავილების გუნდი, ვერას აკლებს ზამთრის ყეფა, მოდის უჩინ-მაჩინი ქუდით, ნაფეხურად თოვლი ხვება, დაბლა მწვანეა ბლაბუდა, მაღლა სხივთა ოქროს ძნება, მოდის ყვავილების გუნდი, სამეფო ოთახზე ჯდება. ლურჯ თვალა იებმა ამოყო თავი ჩვენ როგორ და მარტის თვეც მოასკდება წელიწადს ამოპეპლილი თეთრი ყვავილები ამოფოფდება ტყემლის ღიმილიც და 8 მარტიც გაიღიმებს ხმამაღლა. გილოცავთ, გილოცავთ, დედის დღეს გილოცავთ. დედიკო მრავალჟამიერ დედურ სიყვარულს დასწრება და ძვირად დედა. თქვენ ხომ თმობთ თქვენ ცხოვრებას, როცა ჩვენ ვჩდებით ქვენც, ჩვენს წიაღში უზრუნველყოფილები ბოლომდე ჩვილები ვრჩებით თქვენთვის. მიტომაც გიხმობთ ყოველთვის გვიჭირს თუ გვილხინთ. როდესაც ადამიანი კვდება, დედას უხმარ, ჩემი აზრით, როცა ბავშვი იბადება, მისი ტირილი დედას უკავშირდება. გამოდის, რომ ჩვენ ყოველთვის გეძახით. ახლის სახანძოს რომ გხედავ, გულში მეყვეთება სევდა, გუშინ გაგაბრაზე ვიცი, ჩემო საყვარელო დედა, ცელქობას ვერ ვიშლით რავნად, მოდი სამუდამო დავქვათ, დედას არასდროს ვასკენინოდ, ისე მოვიქცეთ ვათმევინოდ, ჩემო ჭკვიანო და ჩემო საყვარელო პატარებო, თქვენი სიბეჭიდე ჩემი სიხარულია. ჩემო ჭკვიანო და ჩემო საყვარელო პატარებო, თქვენი სიბეჭიდე ჩემი სიხარულია. რას ნიშნავს ულევი სიხარული დედობისათვის? ამას ჩვენი საამაყო ქართული მიგვანიშნებს. დიდედა, ჩვენში რო ბებიას ეძახიან, ქართველ ქალს ამაში ჰყავს ბადანი. ყველა დედა ბებიობას ნატობს, ბებიობა კი სამაგალითო დედობაა. სიყვარული დაღსავსე თვალები მუდამ ჩემსკენაა მოპყრობილი ბები. ეს სავსე სამყაროც, ნატრის თვალიც კი. ჩიტის პატარა კვერცხები ჩემთვის გემეტება, მუდამ ზრუნველი ხელი ჩემ თმებს ეფერება. ტკბილი საუბრი ცხოვრებას მაყვარებ აუ, კარგს ლურჯი ფერებით საპრებსაც მიყვები მუდამ. ასეთი ლამაზი, ასეთი სათნო ხარ ჩემთვის ბები და ამ დღეს გილოცავ გეფერები. მე რა შემიძლია რა უნდა მოგიზღუნა უსაზღვრო სიყვარულის სანაცვლოდ ბები, დიდი გავიზრდები შენი თბილი ხელები მუდამ გამყვება და ამ სიტყვოთი გამახსენდები ყოველთვის ბები. ერთხელ ვაჟა-ფშაველას ხმელწიფელს მეკითხავდით. მე ძალიან შემებრალა ხმელი წიფელი. თქვენს თვალზე მოგადგა ცრემლი და მითხარი, ასეთი ცუდია სიბერელი. მე ჩაგეხუტე ცრემლი მოგწმიდე, მერე ორ თავას გვიხაროდა გაზაფხულის მოსვლა, ბებერ წიფელს ნორჩი ყლორტი გამოეხო. შენ კი სევდიანად გააგრძელე კითხვა. მერე როდესაც ბებერი წიფლის ნორჩ ყლორტს მიადექი, გულში ჩამიხუტე და აღარასოდეს მოკვდებიო, მითხარი. მე ყოველთვის ვემახსოვრები შენ და მემახსოვრება გაზაფხული. იცით, ერთხელ ბებოს თხოვე თავისი საყვარელი ყვავილი ეჩვენებინა. მან კი ბაბუა წვერასთან მიმიყვანა. მე კიდევ ერთი ლექსი მომაგონდა. გისმენ. ბაბუა წვერა ჩემ სიყვარულს რად უნდა წერა? პატარა გული რასაც იტევს, ვერ იტყვის ენა, მაშ გასწი, გაფრინდი, დააცინე, ვინ შეხვდეს ყველა, რომ ყველა ყვავილს ვამჯობინე, ბაბუა წვერა. გაზაფხულის შემობრძანებას ულოცავ ყველა ბებიას. გემშვიდობები ჩემო საყვარელსო ხალხო. წარმატების სიხარული არ მომყლებოდეთ ცხოვრებაში. ყველა ქართველ ქალს ულოცავთ გაზაფხულის შემობრძანებას.